Cicinadze, politicur zala tribuna, majoritarobis candidati isni sarchevno olkshi aris, chveni kidev erti stumari. Mogesalmebit, zalyan didi madloba gadatsemashi monatsileobistvis. Me minda komentari gtkhovot, rogorc samegrelo spetsoperatsiastan dakavshirebit, aseve covidze, imitom rom covidi pirdapir ebmis economicas, da es orive tema ukavshirdeba sarchevno period, sul ramdenime dreshia archevnebi. Davitskhot samegrelo spetsoperatsit, ma intereseps tkveni shepaseba Ragua ceena am concretul ma spetsoperația, am rumelit dasrule buli, araris, imitom rom, tabdam schmeli, araris dacă au buli. Voge salme bitvaho, vive salme bitma urebils, ragit hrate hasimart, legit hrate absoluturi caosis manișne belia, cu ecanași israt ceene same grelo și vihile, timidoro, heli supleba, rumelit realurat, naclebat efecturat mukmedev, vidrem teli. Roitman Sagamudzeba jurnalistica, uprometa tam adamianebma aghmoachines informatsia, anu simaze mianishebs, ro garkveulcilat khelisuflebats ragatsashi monatsileobs, ragatsa garkveuli strukturebi tavis roitqian saarchevno kampanias tviton gegmaven da zogadat albat shignitats rogorc qoveltvis kartulotsnebashi ramodenime jgupi ari romelits albat garkveulat svadasva metodebit tsilobs khelisuflebashi darchenas da Argonia romacie seriozul i tanhuedra iho, sam mimartule bitim intero, izdabneul obaraz dres, cartul od sneba zgaciunea, impasul hebze, romesaci sinic levian, jurnaliste biskit hebze, meu picrop, axaer totu, helis plebis nata malitski agara, nu rogor șeleba, adamiani gamu acilogacil, trevandeli, roitrujan, shadasuka spet sașualebebis. Camoc enebit, adamiani zogadat, aric argeba, ariali, dar n-aș cui anic amerebit, ki ugenia, te etelrogail, bisadme, mere șauliat, mogzebnon, hoes, isinitski, ta enebuli zogadat, jarime psutulian, adamiani psda. Am camere psu, academ, te jarime psmagira, tim mancana și dai enebia, terti iseti camere, romelis practicula, da, pixireb, da, tundat sam mancani salgul de bareobasta, vini hreboda, da. Anu, gamo distrorial, ta angelis pleba, sați obda, odite să rog că trebuie să pactim octarii cu Americ Mirul Igaxna Moehtina, an realurat Martla Zaliani se tiu vice biarianu, tu gare de anarmi vehmaret, vera per se seni vermi agnevenda, vera per se seni vermi agnevenda. Rogor Chans, s-a interesat procesebi, Gergi Devțin Gueludeba, Irakli Kobachicis Ganshadeba, Iho Cotahnistin, mi-am asagit, itrapt Quenz Dama Urebel, s-a zda, minda, ktrovocem de comentarii. Irakli Kobachicis Ambupsrom, act informația rom, radicaluri opoziției, armul Madgen Lebiv, citire, pam zadeben masaleps, programe bizgamu, enebit, saris fake masalebi, rogorț Ambupsis, amguari programe bizmeșobit, Adamian. Video გამოსახულების გაყალბებაც კი არის შესაძლებელი ამგვარი მასალები სოციალურ ქსელებში შეიძლება განთავსდეს არჩევნების წინადღეს ან არჩევნების დღეს რასაც ამომრჩეველი განსაკუთრებული ყურადღებით უნდა მოეკიდოს ესე იგი როგორც ჩანს რაღაც მოლოდინია ხელისუფლებაში გარკვეულ მასალებთან დაკავშირებით და ამბობენ რომ ეს წინასწარ ამბობენ რომ ეს იქნება გაყალბებული. Ფიქრობთ თუ არა რომ აი ეს მომდევნო რამდენიმე დღე იქნება ძალიან ძიმე პოლიტიკურ ველზე. Რა არის იცით ახო ზოგადად ეხა პრემიერმა თქვა მანამდე რომ ძალიან რაღაც ტოქსიკური გარემო იქნებაო და ბევრი რაღაც ისეთი წამოვა უკადრებელს იკადრებენო. Amadze mi-am gândit ucadrebel, saravina ucadrul, observați, tot helius pleba și ruarim, colas didi ucadrebeli, esari, mitor, ra, moraluri, da, upleba, sar, tarciuni, șmunați, leu, soliți, adamieni, sahara, pe sahara, pe debian, practicul, atada, gada, sulebi, ariam, colam, colot, opoziții, șecazmit, opoziții, pral debit, ta, realura, tha, sahara, pe sahara, la paragibian, ta, nebun, ta, opoziția, scăzu, ha, se la paragon, da, arceman, scal, hiaketeps, tu, da, arts, uneben, matro, Kačniat, Halkistus, Kargi perspectiva, Šeuliat, Garkovci, Ragaz, Nateli, Momovali, Šetavazon, Amazela Parakon, Tori, Is, Rac, Mat, Čaidines, Meupikrop, Olaperi, Adretu, Gujar, Mainz, Nateli, Htebada, Meupikropro, Calian, Beurirame, Amova, Zemo, Timitore, Esiseti, Tawa de Buli, Halkia, Pirda, Pirget, Pitro, Amat, Goneba, Shiraiba, Deba, Haragit, Hates, Albat, Rogamom, Zeur, Deba, Kideu, Calian, Ditrans, Kaogne, Bulebi, Viknebit. Da, Heba, Kovic, Tam, Ert, Context, Či, Economica, Stan, Citeli, zona Axen adres. Ხელისუფლებამ სრულ ლოკდაუნზე არ არის ლაპარაკი, ისევ წერტილოვანი შეზღუდვები იყო დასახელებული. Მაინტერესებს ეკონომიკური პერსპექტივა საქართველოსი. Ძალიან ბევრ ადამიანს ფინანსურად
გაუჭირდა ძალიან ბევრმა ადამიანმა სამსახური და შემოსავალი დაკარგა COVID-ის პირობებში. Რა ხსნას ხედავთ აქედან ჩვენი მოქალაქეებისთვის? Nu, ეხა გახსოვთ თქვენ ეს სამი ადამიანი, რომ თავს როგორ გრძნობდნენ, ანუ გამარჯვებულებად, რავი მიწაზე აღარ დადიოდნენ, მე მგონი ფრთები ამოუვიდათ, ისე იყვნენ ხოლმე და ერთი ისიც მახსოვს თქვენ რაღაცა გარკვეულწილად კითხვა დასვით და ისეთი ლანძღვა მოგაყენეს, არ ვიცი. Დღეს ყოველ დღეს ალანძღავები არიან, ყოველი მათი სიტყვა სალანძღავია. Ეს ის ადამიანები არიან, რომელიც ქვეყანა დაანგრიეს. Პირადი განდიდების და პირადი სარგებელის გამო ეს ქვეყანა აესე მდგომარეობამდე მიიყვანეს. Თუ ესეთი უცოდინრები იყვნენ, წარმოდგენა არ ჰქონდათ, რასთან ჰქონდათ საქმე, რა დაუშავა ამ ხალხმა, რა დაუშავა ამ ქვეყანამ. Ის მთავრობა, რომელიც მათ ყველაფერს უჯერებდა, ეხლა იქნებ რაღაცა მოიფიქრონ ერთობლივად წითელ ზონაში რო აღმოჩნდით, როგორ უშველონ ჩვენს ეკონომიკას, როგორ უშველონ იმ ადამიანებს, რომელიც აი ამ 6-7 თვის განმავლობაში გააღატაკეს და საერთოდ პერსპექტივა წაართვეს. Მაგრამ ამაზე მათ არაფერი არ გაქვთ. Მხოლოდ და მხოლოდ კომენტატორები გახდნენ, უბრალოდ ციფრებს გვიჟღერებენ და გვეუბნებიან, როგორი ცუდი მდგომარეობა გვექნება. Და თურმე კიდე იმას არაპირებენ საყოველთაო ჩაკეტვას. საყოველთაო ჩაკეტვა არც მაშინ არ იყო საჭირო. რეალურად უნდა მიყოლოდ და ეკონომიკური ნაბიჯები უნდა გადაედგათ. მანამდე რომ გააკეთეს, განცხადება ქართული ჯგუფი ყველაფერს დააფინანსებს მოყენებულ ზიანს. გაიხსენონ ეგ თავის წინადადება, სად არის ქართული ჯგუფის მიერ დაფინანსებული ყველანაირი ზიანი. გამოვიდეს ის ქართული ჯგუფი და მთავრობა, რომელიც გამოსცემს დადგენილებებს და ბანკები არასრულებენ, სხვა ბანკების მაგერად ქართული ჯგუფმა გადაიხადოს ის პროცენტები, რაც ხალხს უკანონოდ დაარიცხეს. Მაშინ და მაშინ დაიჯერებს ეს ადამიანები, რომ ქართული ოცნება და მისი ხელმძღვანელი ხალხზე ფიქრობს, მაგრამ სამწუხაროდ ესენი მხოლოდ და მხოლოდ ხალხის გაძარცვაზე, ხალხის გაუბედურებაზე არიან მორგებულები. მეტი ამათ არაფერი არ გააჩნიათ, გეგმა არ გააჩნიათ. პრემიერ-მინისტრი ეუბნება, რომ მომავალი წელი კიდევ უარესი იქნება საარჩევნო პერიოდში, როდესაც ჩვენ ხალხს დაპირდები, რომ მომავალი წელი კიდევ უარესი იქნება და აი ესეთი ადამიანები ყოლება მთავარ სახეებად, რომლებაც აღარ იციან უკვე გაიხლართეთ, ხან ეკლესიებში არ წახვიდეთო, იძახთენ დაიხოცებითო, დაემსკრივენ თვითონ სუყოლა და 14-ში ოქტომბერს გახსოვთ, ცხეთობა დღეს სიმაღლის მიხედვით იყვნენ დამსკრივებულები ეკლესიაში. ანუ ეს ადამიანები სიმართლეს აღარ ლაპარაკობენ. ეკონომიკაზე ამათ საერთოდ წარმოდგენა არ გააჩნიათ. როგორ უნდა წამოწიონ ეკონომიკა, როგორ უნდა შექმნან სამუშაო ადგილები, ამაზე წარმოდგენა არ გააჩნიათ. 10 მილიარდი ლარი შემოვიდა ქვეყანაში და სად განიავდა? 1 ლარი არ დაიხარჯა ახალი სამუშაო ადგილის შესაქმნელად და ძველი სამუშაო ადგილების გადასარჩენად. თურმე ის, რაზეც ამდენი ხანი იყო ქვეყანა ორიენტირებული და მაგასაც ყოველთვის ვიძახდი, რომ ეს არის შეცდომა, იმიტომ რომ ტურიზმი სახელმწიფოს გარეშე ვითარდებოდა ამ ქვეყანაში. სახელმწიფომ ერთი ჩარევა მოახდინა და ისიც გაონადგურა და გააუბედურა და რეალურად სხვა სამუშაო ადგილები უნდა შექმნათ. სოფლის მეურნეობისთვის, გადამამუშავებელი მრეწველობისთვის უნდა მიეხედათ და იქ უნდა ჩაედოთ ფული, რომელსაც 2012 წელში პირდებოდა ბატონი ივანიშვილი, რომ 100 საწარმოს გახსნიდა. ბატონ დავით, ცოტა დრო დაგვრჩა, მე მინდა ბოლო შეკითხვა დაგისვათ, რადგან ძალიან მოახლოვდა არჩევნები. საინტერესოა მაგალითად კონკრეტული ოლქის მაგალითზე, სადაც თქვენ კენჭს იყრით, ისანში, აი როგორ მოქმედებს ხელისუფლება. ალბათ ყველა ოლქში სხვადასხვანაირი არ იქნება მოქმედების სტრატეგია, ალბათ სტრატეგია ერთიანია. აი მაინტერესებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ჩართულობა და ასე შემდეგ. აი რა ხდება კონკრეტულად ისნის ოლქში? ახლა ვახ სიმართლე გითხრათ, იქიდან გამომდინარე, რომ მე ძირითადად მთელი საქართველოს მასშტაბით ვატარებ კამპანიას, ცოტა დრო რჩება ისნის რაიონისთვის, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, ვიცი, რომ ერთი რამ შეინიშნება. ახალი ტენდენცია, პატარა ბავშვები ყავთ ეხა დაყენებული და პლაკატებს იმათ ახევიებენ. ანუ ეს ყველგან, სადაც ჩავედი და ვიკითხე დახეული პლაკატების უკან, თვითონ ადამიანები იძახიან. ისეთი კარგი პატარა ბავშვები ყავს, 10-9 წლის ადამიანები, რომლებიც პლაკატებს ხევენ. ანუ წარმოიდგინეთ, ბავშვებს უკვე თავიდანვე სიყალბეს აჩვევენ. ბავშვებს უკვე აჩვევენ ბრძოლას. იქ რეკლამაც კი ქონიათ გაკეთებული, გაუშვათ, მე თვითონ მივხვდე, რომ ეს უკვე მეტისმეტი იქნებოდა ბავშვების ჩართულობა. და საერთოდ ერთი რაღაცა მინდა უთხრა, სუსი იმიტომ კი არ არსებობს ამ ქვეყანაში, რომ პოლიტიკურ მოღვაწეებს დიოს და პოლიტიკურ პარტიებს დიოს. სუსი იმიტომ არსებობს ამ ქვეყანაში, რომ ქვეყნის უსაფრთხოება დაიცვას. ქონდეს მეტი ინფორმაცია გარეთ მიმდინარე მოვლენებზე. სამწუხაროდ ჩვენი ხელისუფლების ქმედებებს ეტყობა, რომ საერთოდ ამ ორგანიზაციას უკვე პრაქტიკულად არანაირი ფუნქცია არ გააჩნია, მხოლოდ პოლიტიკურ პოლიციად გადაიქცა. და რეალურად პოლიტიკური პოლიცია ძალიან ცუდი სამსახურია. ის ქვეყნის
თავისუფლებას, ხალხის თავისუფლებას, ხალხის ბედნიერებას ებრძვის ყოველთვის და ყველა პოლიტიკური პოლიციაზე დახნობილმა ხელისუფლებამ, როგორც დაამთავრა, ისე დაასრულებს ქართული ოცნებაც. Და მე ვფიქრობ, ეს ადამიანებიც იმის მაგვირად, რომ ქვეყნის სახურებაში ყოფილიყვნენ, შერცხვენილები დარჩებიან აი მუღირსი ადამიანების სახურებისა. Დიდი მადლობა დავით ჭიჭინაძე, პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნა იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.